აქტივის შეკრება გადავწყვიტეთ და გვინდოდა თემებზე გველაპარაკა წინა საარჩევნოთ გვესაუბრა გავგეხილა რამოდენიმე თემა წინა საარჩევნოთ და ეს რო გაიგო მოვარდა იქა ოფისში შემოვარდა გამგებელი დავით ხერხიშვილი და მომაყენა მოულოდნელად უკანიდან მომეპარა და მომაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა და ვაგინებდა რა არ ვიცი მიზეზი რავია ბაგა გაიგებს აი შესაძლოა მისი ორგანო გაიგებს და კითხავენ და შემოსთი საქმე რა ქვია შევიტანო ახლა საჩივარი და შევეცარი ამ სიტუაციას რომ შემოვარდა ეს გამგებელი უცებ როგორც აი არ ვიცი რა რა და სულ დეტაკა ეს რა ქვია ქართული ოცნების აქტივის ერთ-ერთი ფაგულ სესიაშვილს და აგინებით შენი დედა შენი ისა რა ვიცი აგინა და მე გაარტყა და დაემოქრა კიდე აქეთ გამოვიდა მე და დაემოქრა ამას გიზავ იმას გიზავ ბოლო-ბოლო შენ ვინახარ რომ არ დაგაჩი რატო არ ჩერდებიო და უნდათ რომ ისევ ის სიტუაცია გაგზელდეს თვითონ ჩაიგდონ ხელში ყველაფერი შტაბის ხელმძღვანელი თვითონ უნდა იყოს ყველაფერი თვითონ უნდა იყოს თვითონ დააკონტროლო პატრულციები როგორც ირკვევა ნუ ახლა ამ საუბრიდან და რაღაც ინფორმაციები გვაქვს ეს უნდათ რომ ისევ იქ სიტუაცია გაგზდა როგორ ბედავენ ხები რო ესე იგი გამგებელს ახტებიან და რაღაცა მაგიტო აქ გააკეთეს ეს ყველაფერი რაიონის გამგებელმა ქევხიშვილ დავით ქევხიშვილმა რაიონის გამგებელის პირველ მოადგილედ დანიშნა თავისი მამიდაშვილი თელავის რაიონის მცხოვრები აკაკი ნათალიშვილი. ამავე დროს სოფელ გავაში სოფლის რწმუნებულად დაინიშნა აკაკი ნათალიშვილის ძმა, არ ვიცი გვარი და სახელი. ერთი ნაცისავი ყავდა კიდე მოღონილი გამგებლის მოადგილედ და ეხლა კანადაში გაუშვა, კანადაში ეძასო. ქენისპიდან გარტყმას იქ საერთოდ გარტყმას ადგილი არ ქონია, აქ იყო საუბარი და კიდევ აფიქსირებ იმასო, ჩემი მხრიდან იმაზე მეტი მე მისთვის არ მითქვია, რაც უშუალოდ მან მითხრა. მე უბრალოდ აუხსენე ის, რომ მისი მხრიდან ასეთი თვითნებური ქმედება, რაც თავის დროზეც მან არაერთხელ განახორციელა საპარლამენტო არჩევნების დროს, იყო არასწორი და აუცილებლად ამ საკითხთან დაკავშირებით იმსჯელებდნენ შესაბამისად და მიიღებდნენ გადაწყვეტილებას. ეს იყო მეტი არაფერი.